Brabusi, Mercedesis უდიდესი დამოუკიდებელი ტიუნინგ ატელია, რომელიც მასშტაბებიდან გამომდინარე, სოფლიო ტიუნინგ ატელიების სიაში პირველ ადგილს იკავებს. Ის ყველა Mercedesis მოდიფიკაციით არის დაკავებული, SL Roadster-ი და G-Class-ი დაწყებული, Smart 42 და S-Class Maybach-ი დამთავრებული. Თუ ყველაზე სწრაფი ავტომობილი გინდათ, რომელსაც ყველაზე მდიდრული და კომფორტური ინტერიერი ექნება, ძიება ახლავე შეგიძლიათ შეწყვიტოთ, იმიტომ რომ დღეს Brabusis ავტომობილებზე ვისაუბრებთ. Ისტორია 1977 წელს გერმანიის პატარა ქალაქ ბოტროპში დაიწყო, სადაც მთავარი მოქმედი პირი ბოდო ბუშმანი საკმაოდ შეძლებულ ოჯახში ცხოვრობდა. ბოდო იურიდიულ ფაკულტეტზე სწავლობდა და ამასთან ერთად ავტომობილების დიდი სიყვარულითაც გამოირჩეოდა. მას Porsche 911 ჰყავდა. ბოდოს მშობლებს Mercedes-ის ავტოსალონი ჰქონდათ, სახელად Bushman Mercedes-Benz. სწავლის შემდეგ ბოდო მშობლების ავტოსალონს თავისი Porsche-ი ხშირად აკითხავდა, რაც მამამისის გაბრაზებას იწვევდა. უფროსი Bushman-ი ფიქრობდა, რომ სპორტული Porsche Mercedes-ის ბრენდს აფუჭებდა და კლიენტებს აფრთხობდა. მით უმეტეს, რომ იმ პერიოდში ავტოსალონს Mercedes-ის გაყიდვები ძალიან უჭირდა. ერთ დღეს მამამ ბოდოს Porsche-ს გაყიდვა აიძულა და სანაცვლოდ S-კლასის სედანი მისცა. ახალგაზრდა ავტოენთუზიასტს 70-იანი წლების Mercedes-ების სასტიკად არ მოსწონდა, რადგან ისინი ძალიან ზანდი და არასპორტული ხასიათის მქონე ავტომობილები იყო, თუმცა ძალიან კომფორტული. პირველივე დღიდან ბოდომ სახელოსნოების ძებნა დაიწყო, სადაც მის ძრავას გააუმჯობესებდნენ და უფრო მეტ ცხენის ძალას მიიღებდნენ. მისი მცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. უამრავი უარყოფითი პასუხის მოსმენის შემდეგ ბოდომ თავისი ხერხებითა და რესურსებით ავტომობილების გააუმჯობესება დაიწყო. მისთვის ყოფილი Porsche-ს მონაცემები ეტალონად იქცა. ბოდო არ დანებდა და ყველანაირი რესურსი დახარჯა იმისთვის, რომ თავის აწყობილ S-Class Porsche-სთვის ეჯობნა. ექსკლუზიურად მოდიფიცირებულმა Mercedes-მა ძალიან მალე ბუშმანების სალონის კლიენტების ყურადღება მიიპყრო. ბოდომ შეამჩნია და თავში ახალმა ბიზნეს იდეამ გაუელვა. იმდროინდელი გერმანიის კანონმდებლობიდან გამომდინარე, ახალ კომპანიას ვერ დაარსებდი თუ ორი ან მეტი პარტნიორი არ გეყოლებოდა. ბოდომ ეს ძალიან კარგად იცოდა და სწორედ ამიტომ პარტნიორობა მის ძველ კურსელს, კლაუს ბრაკმანს შესთავაზა. ახალი კომპანიის სახელისთვის მათი გვარების პირველი 300 აიღო და კომპანიას Brabus დაარქვა. ბრაკმანს ავტომობილები და მით უმეტეს მათი ტუნინგი საერთოდ არ აინტერესებდა, ამიტომ მან თავისი წილი ბოდო ბუშმანს 100 გერმანულ მარკად მიხიდა. ბოდოს მშობლებმა ბიზნესის განვითარებაში ხელი შეუწყეს და მათი ავტოსალონის გვერდით Brabus-ის პატარა სახელოსნო გაახსნევინეს. ცოტა ხანში პატარა სახელოსნო S-კლასების ტიუნინგით ძალიან პოპულარული გახდა. დღეს ბიზნეს კლასის ავტომობილებში მულტიმედიური ეკრანები აღარ არის გასაკვირი, მაგრამ Brabus-მა ეს ტექნოლოგიები ჯერ კიდევ 1982 წელს გამოიყენა. მართალია ტელევიზორები საკმაოდ გაბარიტული და ძალიან პატარა ეკრანიანი იყო, მაგრამ წარმოიდგინეთ, 1982 წელს ტელევიზორი ავტომობილში. ეს ფანტასტიკის ჟანრის სიგნის თავს უფრო ჰგავდა, ვიდრე რეალობას. Brabus-ის პოპულარობა და შესაბამისად გაყიდვებიც იზრდებოდა. 1993 წელს ატელიე უკვე განცალკევებულ შოურუმში გადავიდა. 1994 წელს Mercedes-მა 190X გამოშვება დაიწყო. ბოდომ პირველი თამამი ნაბიჯი სწორედ მაშინ გადადგა და ამ ავტომობილში ბევრად უფრო მძლავრი 8-ცილინდრიანი ძრავა ჩადგა. აეროდინამიკის დასახვეწად ატელიემ 190-ის ძარაც გააუმჯობესა. შედეგად Brabus-ის ახალმა ქმნილებამ მთელი მსოფლიოს მასშტაბით რეკორდული მაჩვენებელი დააფიქსირა. ჰაერთან წინაღობის კოეფიციენტი 0.26-ში ადგენდა. ბოდოს ხელმძღვანელობითა და იდეებით შექმნილი მანქანები იმდენად პოპულარული და მოთხოვნადი გახდა, რომ 1996 წელს Brabus-ის ატელიეს ადგილის შეცვლა კიდევ ერთხელ მოუწია. მათ ახალი, უფრო ფართო ტერიტორია სჭირდებოდათ, სადაც უფრო მეტი ავტომობილის წარმოებას და ინჟინერული სიახლეების ტესტირებას შეძლებდნენ. მათი არჩევანი ცხადია ავტობანის მიმდებარე ტერიტორია გახდა, სადაც სიჩქარის ლიმიტი არ იყო. თუ სწრაფი ავტომობილების შექმნას ცდილობ, შეუძლებელია უფრო ხელსაყრელი ადგილის პოვნა. 1997 წელს ავტოტიუნერების კავშირი შეიქმნა, რომლის პირველი პრეზიდენტიც ბოდო ბუშმანი გახდა. ბოდოს მუშაობის პრინციპი ძალიან მარტივ სლოგანზე იყო დაფუძნებული: არასდროს იმუშაო ფულისთვის, იმუშავე ვნებისთვის. 1992 წელს Brabus-მა Mercedes S600 V240-ის ისედაც მძლავრი 6 ლიტრიანი 12-ცილინდრიანი ძრავა აიღო და მისი მოცულობა 6.9 ლიტრამდე გაზარდა. იცით რა გამოვიდა? 500 ცხენის ძალიანი მონსტრი, რომელიც საბურავებს ჭამდა. Brabusის tuning atelierის ინჟინრების ღიურებში Formula 1-ის ტექნოლოგიები აღმოჩნდა. Შესაბამისად 1995 წლიდან მათ ახალ ქმნილებებზე კარბონის მუხრუჭების დაყენება დაიწყეს. Სუპერკარების სხვადასხვა მწარმოებლებმა Brabusის წარმატება შენიშნეს. 1994 წლიდან Brabusi Bugatti-ის ოფიციალური tuning atelier იყო, სანამ 1998 წელს Volkswagen Group-მა Bugatti არ შეიძინა. Brabusma Smart-ის გარდაქმნაც დაიწყო. Ქალაქის პატარა მანქანები Brabus-ის მოდიფიკაციით იმდენად პოპულარული გახდა, რომ Smart-მა გადაწყვიტა კომპანიისთვის საქმე გაემარტივებინა და მოდელები მათი მოთხოვნების შესაბამისად გამოეშვა. როდესაც Mercedes-სა და AMG შორის ოფიციალური პარტნიორობის ხელშეკრულება დაიდო, Brabus-მა ეს კონკურენციაც არ ჩათვალა და თავისი ბაზრის წილის დაკარგვის არ შეეშინდა. Პირიქით, კომპანია ზემოხსენებულ თანამშრომლობას უყურებდა როგორც უფრო ძლიერი და თავბრუ დამხვევად სწრაფი ავტომობილების შექმნის შესაძლებლობას. Brabus-ის აღმავლობა ყოველწლიურად გრძელდებოდა, რასაც ძალიან მალე მსოფლიოს გინესების წიგნში შესვლა მოხდა. მსოფლიოს ყველაზე სწრაფი ფურგონი, მსოფლიოს ყველაზე სწრაფი სედანი და მსოფლიოს ყველაზე სწრაფი SUV. Მომართლა, მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ CrystalAuto-ს არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. სოფლიოში არ მოიპოვებოდა საბურავების ისეთი ბრენდი, რომლის ნაწარმიც Brabus-ის სიჩქარეს გაუძლებდა. ამის გამო Brabus-ის მანქანები მათ რეალურ მაქსიმალურ სიჩქარეს ვერ აღწევდნენ, როდესაც წარმოების სფერო ტექნოლოგიურად განვითარდა და საჭირო საბურავები ბაზარზე გამოჩნდა. Brabus-ი დაუფიქრებლად ძველ რეკორდებს მიუბრუნდა. მათი მოხსნა კიდევ არაერთხელ სცადა და წარმატებასაც მიაღწია. 2005 წელს Brabus i12 B-turbo მათი პირველი რეკორდსმენი სედანი იყო. მათ გაზრდილი მოცულობის 6.3 ლიტრიანი V-ტიპის 12 ცილინდრიანი ძრავა აიღეს და ორი დიდი ტურბო დაუმატეს. ტურბოს უფრო ეფექტური გამაგრილებელი რადიატორი დაუყენეს და სტანდარტული გამონაბოლქვის სისტემა უჟანგავი ფოლადისგან დამზადებული შეცვალეს. ეს ყველა მოდიფიკაცია ჯამში 730 ცხენის ძალას და 1320 ნიუტონ-მეტრში აისახა. ნარდოს ტესტ-ტრეკზე Brabus-ის სედანმა 149 კმ/სთ მაქსიმალური სიჩქარე აჩვენა. მომდევნო წელს Brabus-ი ნარდოს ტრეკს და მათ შარშანდელ რეკორდს იმავე ძალოვანი აგრეგატით მიუბრუნდა. ამჯერად უფრო აეროდინამიკური CLS-ის ზარით. ახალმა კომბინაციამ წინა რეკორდი გააუმჯობესა და 365 კმ/სთ-ის მაქსიმალური სიჩქარის მქონე ყველაზე სწრაფი სედანის გვირგვინი ახალმა Brabus CLS Rocket-მა დაიხურა. წლების განმავლობაში Mercedes-ი უფრო და უფრო მდიდრულ ავტომობილებს აწარმოებდა, როგორებიცაა S-Class Maybach-ი და G-Class-ი. აქვე გვინდა გითხრათ, რომ ეს არის Mercedes G-Class-ი, რომელსაც საქართველოში ხშირად შეცდომით Brabus-ად მოიხსენიებენ. სინამდვილეში ეს Mercedes-ის ლეგენდარული ყველგანმავალია, რომელსაც Brabus-ი აუმჯობესებს. Brabus-ი Mercedes ყოველთვის გვერდში ედგა და მის თითოეულ ქმნილებას აუმჯობესებდა. Mercedes-მა არსებული მოდელებიდან ყველაზე რადიკალური, გიჟური, irrationalური G63 წარადგინა. Brabus-ის აზრით ეს არასაკმარისი იყო, ამიტომ მათ Brabus G700 გამოუშვეს. რატომ G700? იმიტომ რომ მონსტრი 7 ცხენის ძალას გამოიმუშავებდა. დღეს Brabus-ის ფლაგმანური ავტომობილი Brabus Rocket 900-ია, რომელიც S-Class Maybach-ის გადაკეთებული ვარიანტია. იგი 9 ცხენის ძალას და 1500 ნიუტონ-მეტრს გამოიმუშავებს. აღსანიშნავია, რომ ინჟინრებს მაბრუნი მომენტის ელექტრონულად შეზღუდვა 1200 ნიუტონ-მეტრამდე მოუწიათ. მიუხედავად ამისა, ავტომობილი 0-დან 100-მდე 4 წამზე ნაკლებ დროში ჩქარდება. Brabus ყოველთვის ყველაფერი საუკეთესო აქვს. ამაზე მეც Mercedes-ის მოყვარული ვერც ინატრებს. ყველა ძრავა ხელით იწყობა, ყველა ინჟინერი მთელი გული და სულით მუშაობს. კომპანიის აზრით, ჯობს უფრო მეტი დრო დახარჯო და საუკეთესო შესაძლო შედეგს მიაღწიო. Brabus-ის ავტომობილების ფერდაგამა მოკრძალებული ფერებით შემოიფარგლება. თეთრი, შავი, ნაცრისფერი, მუქი ნაცრისფერი, ღია შავი და ასე შემდეგ. მხოლოდ ერთის გარდა Brabus Rocket 900 Desert Edition, რომელიც ყვითლად არის შეღებილი. Ავტომობილი ექსკლუზიურად 2015 წლის დუბაის ავტოშოუსთვის შეიქმნა. Brabus-ის სალონში ანალოგიური მდგომარეობა. ყველაფერი უმაღლესი დონისა. ნაკერებიც კი, ავტომობილში არ არის ხალიჩა. Brabus-ის აზრით ხალიჩა სიღარიბის ნიშანია. როდესაც მანქანაში ჩაჯდებით, თქვენს ფეხებქვეშ უმაღლესი ხარისხის ტყავისგან შეკერილი საფენები დაგხვდებათ. AMG-ს მოყვარულებო, ნუ გეწყინებათ თუ ვიტყვით, რომ Brabus-ის საუკეთესო Mercedes-ია. ერთადერთი რაც Brabus-ში არ მოგეწონებათ, მისი ფასია. მაგალითად, Rocket 900 დაახლოებით $400,000 ღირს, რაც ორი სტანდარტული Mercedes S650 Maybach-ის ფასს აღემატება. წლების განმავლობაში ტიუნინგ ატელიემ სამოქმედო არეალი ძალიან გააფართოვა. თუ ბოდო ბუშმანი ექსკლუზიურად S-კლასების გაუმჯობესებით იყო დაკავებული, დღეს Brabus რამდენიმე შვილობილი კომპანია ჰყავს, რომელიც სხვადასხვა ბრენდს მოდიფიცირებას უკეთებს. მაგალითად, იაგუარი და ლენდროვერი. Brabus-ი ისე გაიზარდა, რომ ნავების გაუმჯობესება დაიწყო. კომპანიის სადილერო 100-ზე მეტ ქვეყანაშია. ბოდო ბუშმანმა, Porsche-ს გაყიდვის გამო ნაწყენმა ბავშმა, სოფლიოს Brabus-ის ისტორია აჩუქა. სამწუხაროდ იგი 2018 წლის აპრილში 62 წლის ასაკში გარდაიცვალა. მისი საქმე კი შვილმა გადაიბარა. ის ყველაფერს გააკეთებს, რომ მამამისის მემკვიდრეობა არ დაიკარგოს და Brabus-ის კომპანიამ არსებობა კიდევ დიდხანს გააგრძელოს. ჩვენ კი იმედი ვიქონიოთ, რომ Brabus-ის გიჟური რეკორდების შესახებ კიდევ არაერთხელ გავიგებთ.